ეს მოგიყვებით იმ ვისკის შესახებ, რომელიც ყველაზე მეტად დაუფასებელია საქართველოში. დიახ, სინგტონს გულისხმობ, ეს არის ვისკი დაფტაუნიდან, სახელად სინგტონი. გამარჯობა, მე გიორგი ნადარაია ვარ, თქვენ კი დისტილერიას ვხურებთ. დისტილერიას არის YouTube არხი, სადაც მე განვიხილავ ვისკისა და სხვა ალკოჰოლურ სასმელებს. მოკლედ დღეს ვისაუბრებთ სინგტონზე, ეს არის ვისკი დაფტაუნიდან, ჯერ ჩამოვისხათ და შემდეგ უკვე მივუბრუნდები განხილვას. მანდი გეტყვით, რომ ამის 12 წლიანი ვერსიაც მაქვს განხილული, დღეს კი განვიხილავ 18 წლიან ვერსიას. მოდით ერთი-ორი სიტყვით თქვა თუ რატო არის ეს ვისკი დაუფასებელი და რატო ამბობ რომ დაუფასებელი არის. მოკლედ ძალიან კარგი ვისკი არის, ყოველთვის ადეკვატურ ფასად არის, როგორც უნდა იცვლებოდეს ფასები ვისკიზე. ამას ასე თუ ისე ყოველთვის ადეკვატური ფასი აქვს, ანუ ხარისხთან მიმართებაში და თავის ასაკთან მიმართებაში ყოველთვის ადეკვატური ფასი აქვს. მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც არ არის პოპულარული. არის შოტლანდიური ვისკი, single malt, ანუ ერთი დისტილერიის ქერის ალაუს ვისკი დამზადებული არის Speyside-ში, Speyside-ის გულში, დაფტაუნში და დისტილერიაც, სადაც ეს ვისკი მზადდება, არის დაფტაუნი, ზოგადად ესე ეწოდება ამ ვისკის, ზოგადად სინგტონის სახელით სამი სხვადასხვა დისტილერიის ვისკები გამოდის, ეს ეგრეთ წოდებული ბრენდული სახელი არის, რომელიც აერთიანებს სამ დისტილერიას და ასე ამის მიხედვით გამოდის ხოლმე საქართველოში და ჩვენი ბაზრისთვის დაფტაუნის დისტილერიის სინგტონი არის გამოყოფილი. რატომ არ არის ეს ვისკი ისე პოპულარული, როგორც უნდა იყოს, მე როგორც ვთვლი, ამის მიზეზად არ ვიცი. მოკლედ მე ერთ რამეს ვაპარავებ, მხოლოდ საინტერესოა თქვენ რას ფიქრობთ ამაზე. ამ ვისკის არ აქვს ყუთი. მე მგონია, რომ სწორედ ეს არის ერთადერთი მიზეზი, რის გამოც ეს ვისკი არ იქნება ისე, როგორც თუნდაც მის საფასო სეგმენტში არსებული მსგავსი ტიპის ვისკები. ერთადერთი მიზეზი მართლაც არის ის, რომ ყუთი არ აქვს და შესაბამისად ხალხი ნაკლებად ყიდულობს. ეს მინუსია მოკლედ ამ ვისკის, თუმცა დღეს მოკლედ ახალი ვისკები რაც გამოდის, ყველა ცდილობს ყუთის გარეშე გამოუშვა რატომღაც ვისკები, თუმცა ამას რაღაც დროს გავახსენს როგორც ჩანს და ძალიან ადრე დაიწყეს ესე უყუთოდ ვისკის გაყიდვა. ძალიან ადრე შემოვიდა 12 წლიანი ვერსიები და მაშინვე უყუთოდ შემოვიდა ეს ვისკები და ამის გამო სწორედ ვერ აკრიფა ეს პოპულარობა, რაც ზოგადად სხვა ბაზრებზე აქვს სინგტონს. მაგრამ მოკლედ ეს არის, მე ვაპარალებ ამ ყველაფერს იმას, რომ ამ ვისკის არ აქვს ყუთი. თქვენ რას ფიქრობთ ამაზე? მოკლედ კომენტარებში დაწერეთ, საინტერესოა თქვენი მოსაზრებები. ეხლა მოკლედ მოგიყვებით სინგტონის შესახებ, კონკრეტულად ამ დაფტაუნის სინგტონის შესახებ. მზადდება დაფტაუნის დისტილერიაში, არის single malt whisky, ანუ 100% ქერის ალაო, გამოიყენება თავიანთი ადგილობრივი წყალი არტეზიული ჭიდან, ჯოკს վել, ჯოკის ჭა, ესე ითარგმნება. სხვათაშორის ამ წლის გამო დაფტაუნის დისტილერიას ჰქონდა თქვათ პრობლემა და იქიშვებოდა მორტლახის დისტილერიას, თუმცა დღეს ეს პრობლემა ამოწურული არის და ორივე თანაბრად იყოს ამ წელს. რაც შეეხება კონკრეტულად ამ ვისკის, გამოყენებული არის ორი ტიპის კასრი, ზოგადად 12 წლიანში, 15 წლიანში და 18 წლიანში, ისინი რაც საქართველოში იყიდება, გამოყენებული არის ერთი და იგივე ტიპის კომბინაცია კასრებისა, ერთი არის ex ხერესი, იგივე შერი და მეორე არის ex ბურბონი. შიგნით კომბინაცია როგორი არის, არავინ იცის, რა თქმა უნდა, ალბათ master blender-ზე არის დამოკიდებული და ის ცვლის კომბინაციას, იმისთვის რომ ყოველთვის ერთი და იგივე გემოზე იყოს ვისკი. და ასევე კონკრეტულად არ არის დაკონკრეტებული რომელი ხერესი არის, ანუ გამოყენებული არის ოლოროსო თუ პედრო ხიმენეს თუ ორივე ერთად. მოკლედ ამაზეც არ არის კონკრეტიკა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტად პედრო ხიმენესისკენ გადაწალავს ხოლმე, იმიტომ რომ ოდნავ მოტკბო არის მაინც ეს ვისკი. ხო, ვისკი არის 40%-ზე ალკოჰოლის შემცველობით, რაც განაპირობებს იმას, რომ ცხვირზე საკმაოდ რბილი არის და პლუს გარდა ამისა 18 წლის არის ვისკი და ორი ტიპის კაცმა, ex ხერესმა და ex ბურბონმა, რა თქმა უნდა, 100%-ით იმუშავა იმისთვის, რომ მაქსიმალურად გადაეცა თავისი სირბილე, არომატები და ყველაფერი, რაც კი შეიძლება კაცმა მისცეს ვისკის მინიმუმ 18 წლის განმავლობაში. აი ამ ვისკის რამდენჯერაც სინჯავ და ვაგემოვნებ, ყოველთვის პირველ რიგში ხდება ერთი გამოკვეთილი არომატი, ეს არის ნესვის არომატი, არის ძალიან დამწიფებული ნესვის არომატი და ეს იგრძნობა 100%-ით, თუ დაუგვირდებით, თუ გასინჯავთ ამ ვისკის, აუცილებლად დაიჯერთ ამ არომატს. აი ნესვი არის კვეთად გამოხატული. ძალიან საინტერესოა. ეს უფრო მეტად დამსახურება უნდა იყოს ex bourbon კაცრის, იმიტომ რომ მსგავსი ტიპის არომატით უფრო მეტად სავარაუდო არის, რომ ex bourbon კაცრის დამსახურება იყოს ამერიკული მუხის. ამის შემდეგ უკვე როდესაც ამ ეს ვთქვათ ნესვის არომატს შევეგუებით, მოდის უკვე სხვა ტიპის არომატები, უფრო მეტად მოდის ხერესისებური არომატები, მოდის ბრენდის არომატი, მოდის ჩირების არომატი, ფინიკი იგრძნობა ძალიან კარგად, ნუგა იგრძნობა გამოკვეთილად არომატზე, კარამელი, თაფლის არომატი იგრძნობა ძალიან კარგად, ძალიან და გამოკვეთილად. მუხის ტონები ძალიან კვეთად მოდის. თითქოს თამბაქოც არის სადღაც შორს.
საკმაოდ ესეთი კომპლექსური ვისკი არის, პრინციპში 18 წლის არის, Speyside არის და თლიანად ესეთი კლასიკური Speyside, ზოგადად Speyside-ის ვისკებს ვინც იცნობს, ამოიცნობს ამ ვისკში, რომ თითქოს სადღაც Speyside-დან არის ეს ვისკი, იმით თუ არ ეწოდება კონკრეტულად რომელ ვისკის სვამს. აი გამოკვეთილად არის, აი კლასიკა რაც კი ახასიათებს Speyside-ის ვისკის, აქ არის ყველაფერი ცხვირზე ყოველ შემთხვევაში. კარგი, ახლა გადავიდეთ უკვე გემოზე და ნახოთ გემოზე როგორ იქნება ეს ყველაფერი გამოხატული. ძალიან ესეთი სიმხურვალედ გამორჩეული ვისკი არის. ძალიან კარგად მოედო პირისგულს. სიმხურვალე მოიტანა და მოიტანა ეს ხის, კარგად გამომწვარი ხის შეგრძნება. თამბაქო რაც ცხვირზე ვახსენე, სწორედ ამის დამსახურება იყო, იმის გამო რომ ეხლა უკვე ძალიან კარგად და გამოკვეთილად იგრძნობა თამბაქოს კარგი, მაღალი ხარისხის თამბაქოს, უფრო მეტად სიგარის გემო, კარგად იგრძნობა თხილისებური არომატები. ეხლა უკვე ნელ-ნელა ამიწყლიან და ენა და ეს უკვე შემოდის ეს ვთქვათ ნესვის გემო, ისაც ცხვირზე იგრძნებოდა, ეხლა უკვე ეს ნესვი არის და კარგი ტროპიკული ხილის გემოები ჭარბობს და შემდეგ ასევე აქ შემოდის ეგრეთ წოდებული ზეთოვანი, უფრო თხილისებური გემო, უფრო მეტად შეიძლება ითქვას, რომ არის ნიგოზი, მკვეთრად გამოხატული, ძალიან კარგი დახვეწილი მხურვალე ვისკი არის. ალკოჰოლის შემცველობა არის 40% და ამის გამო არ წვავს ენას, მით უმეტეს თუ შეჩეული ხართ მაღალ სპირტიან სასმელებს ძალიან რბილად დალებთ ამ ვისკის. აი ეხლაც საკმაოდ გრძელდება, საკმაოდ ხანგრძლივი დაბოლოება აქვს, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ დიდი ხანია ეხლა საუბრობ. თან დავლიე და საუბარში რა თქმა უნდა იკარგება ეს ყველაფერი შეგრძნებები, მაგრამ მაინც ძალიან გამოკვეთილად აი ბოლოს არის ძალიან ესეთი კარგი ხარისხის სიგარის გემო, რაც ახლა ბოლოს დატოვა და თან მისდევს ეს გამოწვარი ხის გემო. ოდნავ სადღაც სანელებებიც იგრძნობა, მაგრამ მაინც გამოკვეთილად შეიძლება ითქვას, რომ გამოწვარი მუხა და სიგარა არის ის, რაც იგრძნობა ბოლოს, რითიც სრულდება ამ ვისკის ეს ვთქვათ გემოები. როდესაც სინგტონს ვაგემოვნებ, ყოველთვის ვცდილობ, რომ ეს მაისური ჩავიცვა, იმიტომ რომ აქაც თევზი არის გამოსახული და სინგტონის ლოგოზეც თევზი არის, თუმცა რა თქმა უნდა სხვადასხვა თევზი არის, იქ ორაგული არის სინგტონის ლოგოზე გამოსახული, აქ კი მე მგონი კობრი არის, თუ არ ვიცი, თევზებს ვინც ცნობთ, მითხარით ერთი რა თევზი არის, მართლა მაინტერესებს ეს რა თევზია. ხო, ეხლა აქ ჭიქები გაჩნდა და არის ფიქრობ, რომ შემთხვევით გაჩნდა, მოკლედ ეს არის სინგტონის ჭიქები, მე რაღაც ჭიქები მიგროვდება ხოლმე და ამიტომ მინდა რომ ყოველთვის გავათამაშოთ და თქვენ მოგცეთ. ეს არის სინგტონის ორი ესეთი კარგი, ძალიან ლამაზი ჭიქა და ეს ორიც არის სინგტონის ჭიქა, ქვემოთ არის ასე გამოსახული სინგტონის ლოგო. ამ ოთხივეს ერთი ადამიანი მოიგებს, წესებს პირობებს, ყველაფერს ნახავთ ვიდეოს აღწერაში. რადგან ბევრჯერ ვახსენე 12 წლიანი სინგტონი ამ ვიდეოში, მოდით პარემ დავდგამ აქ 12 წლიან სინგტონს, მოკლედ ეს ის ვისკი არის, რომელიც მუდმივად აქვს მარაგში 12 წლიანი, ჯერ კიდევ ასე ვთქვათ, ძველი ეტიკეტით მაქვს, თუმცა როგორც კი ამოიწურება, საავადმყოფოდ მომწეს უკვე ახალი ეტიკეტით შეძენა. იგივეს არ ვიტყვი, რა თქმა უნდა, 18 წლიანზე რომ მუდმივად მაქვს თქო, მაინც შედარებით მაღალ საფასო კატეგორიაში არის. თუმცა 12 წლიანი მართლა მუდმივად მაქვს ხოლმე და თქვენს თუ ჯერ არ გაგისინჯავთ სინგტონი, შეგიძლიათ რა თქმა უნდა 18-იანი თან 15 წლიანით დაიწყოთ, მაგრამ თუ შედარებით ბიუჯეტურ ფასში ეძებთ და გინდათ რომ შესავალი კატეგორიის ვისკი გასინჯოთ, რომელიც საკმაოდ კარგი არის, მაშინ შეგიძლიათ თავისუფლად დალიოთ 12 წლიანი სინგტონი, რომელიც მე ესე უწოდებ ხოლმე ვისკი არის, ანუ ისეთი ვისკი, როგორც ვისკი უნდა იყოს ზოგადად, თან განსაკუთრებით Speyside-ის შესავალი კატეგორიის ვისკი. სადაც განხილვა მაქვს 12 წლიანის, იქაც კი ამას ვამბობ, როგორც მახსოვს, რომ ვისკი, თქვენ ესე უწოდეთ 12 წლიან სინგტონს. თუ გაგისინჯავთ ზოგადად სინგტონი, დაწერთ კომენტარებში, მაინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ სინგტონზე და თუ მოგწონთ ეს ვისკი და თუ ყველა გაგისინჯავთ, რაც საქართველოში არის, მაშინ რომელი მოგწონთ ამ სამიდან, ასე 12, 15 და 18-დან. მე მაგალითად იყო პერიოდი, როდესაც 15 წლიანი უფრო მომწონდა, თუმცა ეხა უფრო მეტად 18-იანისკენ გადავიხარე. ეს რა თქმა უნდა გემოვნება ცვალებადი არის, მუდმივი არაფერი არ არის, ჩვენი გემოვნება იცვლება, რეცეპტორებიც იცვლება, ასე ვთქვათ, აღქმაც იცვლება, ბევრ რამეს ვსინჯავთ და ჩვენი აღქმა სწორედ ამიდან გამომდინარე იცვლება ხოლმე. თუ ვიდეო მოგიწონათ, გთხოვთ არ დაიზარდოთ, დაუწერეთ ლაიქი, იმიტომ რომ რაც უფრო მეც დალაიქებთ ამ ვიდეოს, უფრო მეტი ადამიანი ნახავს და უფრო მეტი ადამიანი გაიგებს ამ ვისკის შესახებ, რომელსაც მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ დაუფასებელი არის საქართველოს ბაზარზე, მხოლოდ ერთადერთი მიზეზით იმის გამო, რომ ხუთი არ აქვს, თუ მეთანხმებით, ეგეც დამეწერეთ კომენტარებში. ეხლა კი სანამ შემდეგი ვიდეოს ყურებას დაიწყებ, მე შემიძლია გირჩიო, რომ უყურო აი ამ ვიდეოს, სადაც გავაზრდობ 10 ვისკის, რომელიც ყველა დამწყებმა უნდა გასინჯოს.